გადაცემა მონატრების ფერებია, მე მისი ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი დავით ორაგველიძე ვარ. გრძელდება ჩვენი მოგზაურობა საბერძნეთში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კუნძულ იდრაზე. ეს კუნძული გამორჩეული არის იმით, რომ ამ კუნძულზე გადაადგილების საშუალება მხოლოდ ცოცხალი ტრანსპორტია. შეიძლება იყოს ცხენი, ან იყოს გამოყენებული ვირი. აქ ნებისმიერი სხვა ავტომობილით გადაადგილება აკრძალულია და ექვემდებარება დაჯარიმებას. ჩვენი პირველი გაჩერება არის
როგორც გითხარით, კუნძული იდრა და ახლა მე გადაცნობ ქალბატონ იზოს, რომელიც არის დასის ხელმძღვანელი. ქალბატონო იზო, მოგძანდით თუ შეიძლება. აი ასე მოკლედ წამოვედით და ბავშვებთან ერთად ვცდილობთ რომ მაქსიმალურად საინტერესო მოგზაურობა გამოვიდეს. 4-5-6 არის დატვირთული უკვე თეატრალური კუთხით, ხოლო დანარჩენ დღეებს საბერძნეთში. ჩვენ გადაცემა მონატრების ფერები ყველასთვის გავხდით დაუვიწყარს და ქალბატონო იზო მოკლედ აქ არის უკვე. ქალბატონო იზო, დღე მშვიდობისა, მე როგორც აღვნიშნე, გუში ჩამოვფრინდით. დატვირთული დღე გქონდა. როგორი განწყობაა ქალბატონო იზო, რომ მოგვიყვეთ თქვენი პირველადი შთაბეჭდილება, რადგან როგორც ვიცი, თქვენს თეატრს წელს აქვს საიუბილეო წელი. აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ და ბავშვების ემოციები რომ გაგვიზიაროთ, როგორ მოეწონათ საბერძნეთი. ბატონო დავით, მე მინდა გითხრათ რომ წელს საიუბილეო სეზონი რომ გვაქვს, იუბილეს ვაპირებდით გაზაფხულზე, მაგრამ ცოტა რაღაც რთული პერიოდი აღმოჩნდა ჩვენი საქართველოსთვის და ზეიმი არ გამოგვივიდოდა და დავგეგმეთ რომ მოდი ფესტივალში მიწვევა მიგვეღო და აღმოვჩნდით აქ თქვენი დახმარებით, ჩემი ლიგიას დახმარებით, თითო თანკო სამხარაძის კეთილინებით და მიწვევით. ერთი სიტყვით დღეს ჩვენ უკვე კრუიზში ვართ, გუშინ ჩამოფრინდით და ასე მგონია რამდენიმე დღეა უკვე აქ ვართ. სასიამოვნო დაღლილებით, წუხელი ისე გემრიელად ეძინათ ბავშვებს რომ ეს ბევრ რამეს მეტყველებს რომ არც თითქოს დაიღალენ, მაგრამ დღეს უკვე გუშინდელ დღეზე საუბრობენ. დღევანდელ დღეზე ხვალ საუბრობენ და რო ჩავოთხოვით რომ დიდხანს ემახსოვრებათ ჩვენი გასვლა. როგორი მოლოდინები გაქვთ? წაიღებთ თუ არა ათენიდან გრან-პრის საზღაპრეთ იქნება გამარჯვებული. თქვენი მოლოდინები მაინტერესებს, ამას ძალიან მალე ვნახავთ. ხო, არასოდეს ეგრე არ ვგეგმავთ და ყოველთვის რაღაც მიგვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი და იმედია რომ რაღაცა გამართლება ეხლაც იქნება, ვერაფერს ვერ გეტყვით, ღმერთს მაქნას ძალიან მაგარი სპექტაკლები იყოს და ერთმანეთზე უკეთესები და ეს რომ გრან-პრი იქნება პირველი ეს თემა არ არის, თავარია ჩვენ თქვა ჩვენი სათქმელი რაც გვინდა კაისე როგორც გვაქვს გაკეთებული ყველაფერი. თქვენ რომელი სპექტაკლით უნდა წარდგეთ საერთაშორისო ფესტივალ დიონისე 2025-ში? როგორც მე მითხრეს, ძალიან მკაცრი ჟიური არის. ხო, ძალიან მკაცრია თქვენს და ალბათ ასეც უნდა იყოს, თუმცა საერთაშორისოა და უკვე ფესტივალი ზეიმიც არის. ესე იგი, რახან ჩვენ მოგვიწია საბერძნეთში ჩამოსვლა, ჩვენი კლასიკოსი ჩემთვის ნოდარ დუმბაძე მისი ხელადოსი იმდენად რა ვიცი ყველა მიცის ასე შემდგომ გადავწყვეტეთ რომ ეს თემა გაგვეცოცხლებინა. ძალიან შემეშინდა რომ დავიწყე ამის კეთება, იმიტომ რომ უამრავი რაღაცა დადგმები არის და ყველა არის ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებების მიხედვით და მე მინდოდა სუფთა ხელადოსი, არავით არის ზედმეტი რაღაცები და ძალიან დიდი შრომა დაგვჭირდა რომ მიგვეღოს რაღაც განსხვავებული ვერსია. ვიღაცა მიიღებს, ვიღაცა არ მიიღებს. ეს მაგრამ ჩვენ მოვყევით ისე როგორც ჩვენ ხო გვინდოდა რომ ყოფილიყო უცხო არსად ნანახი და ასე შემდეგ. რა გამოვიდა ვნახოთ. რას ეტყვით თქვენ კოლეგებს, სხვა თეატრალურ დასებს, რომელსაც ჯერ არ გადაუწყვეტია რომ ფართო მასებზე, ანუ გაარღვიოს საქართველოს საზღვრები და გავიდეს უცხო ქვეყანაში და საქართველო იქ წარმოადგინოს. იცით რა, მე მგონი არავის არ უნდა ეშინოდეს ამ გასვლების. კი ვართ ხანდახან შეიძლება საქართველოში უფრო მძიმეა ყურება სპექტაკლსა უფრო, მაგრამ აი გარეთ გასვლა რატომ არის კარგი? ჯერეთი გახარებული ვარ ძალიან რომ იტალიიდან ქართველები ჩამოვიდნენ სპექტაკლით. ხო, უკვე ჩვენთან არიან, ერთად ცხოვრობ, დღეს ერთად ვართ კრუიზში, ხვალზე გაგერ ბელგიას ველოდებით შვეიცარიას, უნდა ათენის ორი თეატრი იქნება. ლაგოდეხის ხო, თბილისიდან 4 ვართ და საქართველოდან და აი მარტო ის რომ დიასპორა რომელიც გაბნეულია მსოფლიოს მასშტაბით და ვიქნებით ერთ ფესტივალზე თავმოყრილები მოვეფერებით ერთმანეთს სამშობლოს სიყვარულში გავეჯიბრებით რომ მithხვიან კარგი გაგებით ხო ეს არის ჩემთვის ფესტივალი ის რომ ეს ბავშვები დამეგობრდებიან სულ ერთი არ იქნება მათთვის და ყოველთვის გაახსენდებათ აი იტალიისთვის ეს ადამიანები მათი უკვე ახლობლები არიან და ასევე სხვა ქვეყნებიდან ხომ რა ვიცი ეს გამარჯვებაა მივესალმები ფესტივალს ძალიან მადლიერი ვარ რომ აქ მოვხვდი 2 წელს იმქონდა შემოთავაზება მაგრამ მაშინ რაღაცა მიზეზების გამო ვერა და წელს აქ ვართ
მე ვიცი რომ ძალიან მაგრად ჩაივლის ფესტივალი, 3 დღე გვექნება დიდი ზეიმი, 9 კარგ სპექტაკლს ვნახავთ და იმედია რომ ყველა ერთმანეთზე უკეთესი იქნება. ყველა გამარჯვებული მივწავალთ აქედან. Nosotros con el próximo baile que viene de la ciudad de Kalamata. Señoras y señores, venite a bailar con noi.
განწყობა საკო, ისმოთ მითხარი. ამაღლებული მესამე საერთაშორისო თეატრალური ფესტივალია. უცხო მიწაზე. ქართული. უდიდესი განწყობა. ჩვენი საპატიო ჟიურის წევრები. სიღნაღის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ხელოვნების ცენტრის დირექტორი ბატონი მურად ვაშაკიძე სპეციალურად საქართველოს ჩამოგზავნა ჩვენთვის ფესტივალისთვის. აგრეთვე სპეციალურად დღევანდელი დღისთვის მოწვეული სტუმარი გახლავთ საქართველოდან სიღნაღის მუნიციპალური თეატრისა და შალვა დადიანის სახელობის ზუგდიდის დრამატული თეატრის მსახიობი ქალბატონი ნანა ბუკია. ათენში მოღვაწე, მუსიკოსი, პიანისტი, ქალბატონი მაია ჯიმშიტაშვილი. ქართულ ბერძნულ ასოციაციასთან არსებული ქართულ ხალხური ცეკვების ანსამბლ ივერიელების ქორეოგრაფი და სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი შმაგი ჯიმშერაშვილი. მწერალი, პოეტი, სცენარისტი და მსახიობი მოყვარული მსახიობი ქალბატონი ანა კელაპტრიშვილი. რაც შეეხება საბავშვო თეატრებს, ამისი დანიშნულება უფრო დიდია ვიდრე პროფესიული თეატრების ფესტივალი, იმიტომ რომ თუ ბავშვი არ დავაინტერესეთ, ხვალ დარჩებით მსახიობის გარეშე და რეჟისორის გარეშე. საქართველო არის თეატრალური ქვეყანა. მოლოდინები ძალიან დიდია, იმიტომ რომ ბევრი თეატრალური დასია ჩამოსული დღეს. სამდღიანია ეს ფესტივალი, დღეს ხვალზე და ვიმედოვნებ, რომ ძალიან ლამაზი და საინტერესო დღე გველის წინ. ძალიან ბევრი ჯგუფია ჩამოსული საქართველოდან, შვეიცარიიდან, იტალიიდან, ძირითადად ქართველებიდან. მე თუ მკითხავთ ძალიან კარგ საქმეს მსახურება, რამდენადაც ემიგრაციაში ქართველებს სჭირდებათ სულიერი საზრდო. ეს არის უკვე ტრადიციულად ქცეული, რიგით მესამე, მაგრამ როგორც თეატრალური მეორე საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი ათენში, საემიგრაციო თეატრის, რომელიც თქვენს მაყურებლებს ალბათ ეცოდინებათ, რომ მსგავსი და ანალოგი ამ ფესტივალს არ აქვს. როგორც პირველი პრემიერა მქონდა, იმაზე ბევრად უკეთესიც გვექნება. სულ წინ დავიყოთ. ვინ არის ზემოთ? შოთა?
ამას ვერ დაგ. არც მინდა. შენთვის, მე ჩემთვის. ვიცი. ასე არის. ყოველდღე ხომ არ ვიშურეთ. მოდი ხვალიდან ვაგილოთ ერთმანეთს და ვისაჯობებს იმის სიხოს. იმის მამამ ყველაფერი გაკიდა. ძროხა, სახლი, კარი. ვირს არავინ ხიდულობს. თქვენი ხალხი ვირის ყოველს სამართლად თვის. არა და ვირის ძალიან საყვარელი ცხოველია. მუშა, უწყინარი. ქუჩაში ხომ არ დავტოვებ, ან? ვის დავუტოვებ? ერთზნები ყველა მივდივარ. ადგილი მოსავლელია. ერთი უჭაბალახი ყოფნის. მიდი ხარ? მივდივარ. ხომ დაიტოვებ? დავიტოვე. არ გააგდო სახლიდან. არა, იანკო. დიდა ივანოვნას ყოფე, არ გააგდოს. ხო, ამის მოვას რა უნდა? არაფერი, ერთი უჭაბალახი ო, იანკო. ამოგეხმარება. მოაწყარე ხოლმე. ამოგეხმარება. მოაწყარე ხოლმე. წავედი ახლა. ემის საგამოსვენოს.
აბა ბავშვებო, მითხარით განწყობა როგორია? აბა რა გეტყვი ნიკოლო, როგორია? საერთაშორისო თეატრალური მესამე საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი დასასრულს მიუახლოვდა. მინდა უმრავლესი მადლობა გადაუხადო ფესტივალში მონაწილე ყველა თეატრალურ დასს და მის ხელმძღვანელებს ფესტივალში მონაწილეობისათვის, აგრეთვე ჩვენ ჟიურის წევრებს, საპატიო ჟიურის წევრებს, რომლებიც სპეციალურად საქართველოდან ჩამოგზავნეს ჩვენთვის ფესტივალისთვის. ამჯერად ჩვენი კომპეტენტური ჟიურის ღირსეული თავმჯდომარე ბატონი მურადო აშაკიძე გამარჯვებულებს გადასცემს ჯილდოებს ნომინაციაში. საუკეთესო რეჟისურა და საუკეთესო სპექტაკლი. გთხოვთ ბატონო. მოდიოს პროექტ
Πλήρωσε τις αρμοδίες κριτικής μας επιτροπής ο κύριος Μούραντ Βασακίτζε θα αναδείξει τους νικητές για τις υποψηφιότητες καλύτερης σκηνοθεσίας και καλύτερου θεατρικού έργου. Κύριε Μουράτ, ο λόγος εσάς. საუკეთესო რეჟისურის პრიზი გაიმსახურა იზონ ნიავაძე დიდ მადლობას ვუხდი ფესტივალს. ეს არ არის პატარა საქმე, ამის ორგანიზება საქართველოში გვიჭირს, მინდა გითხრათ და ხან გამოგვდის, ხან არა. ემოციებით ვარ დატვირთული ახლა უდაოდ. მიხარია ეს წარმატება, იმიტომ რომ ამ ხელაგზა გადმოვიარეთ და რა თქმა უნდა სასიამოვნოა, როცა ხელდამშენებული ბრუნდებით და თან კიდევ მთავარი პრიზით. მადლობა ფესტივალს. Oloriki,